მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო, მიხარია რომ კიდევ ერთხელ ვხვდებით გაბედეს პოდკასტების სერიაში ერთმანეთს. დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, როგორც ხედავთ, არიან ჩემი მეგობრები და ბაკო არის ამავე დროს თან კოლეგა, გამოსავლის ფსიქოლოგი არის, რომელიც რეაბილიტაციაში მუშაობს, ჩვენც ორივე რეაბილიტაციაში, ბაკო მაღულარია და ჩემი მეგობარი გიორგი ბახუტაშვილი, მსახიობი და საუკეთესო ადამიანი, რომელმაც დღეს ცოტა დააგვიანა და ბარემ ესე ვთქვა და მერე გავიაროთ დაგვიანების საკითხიც, პრობლემა არ მაქვს. მოკლედ, მადლობა მეგობრებო, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ გაბედეს პოდკასტების სერიის წარუმდგენი არის და მხარში გვიდგას გამოსავლის სარეაბილიტაციო ქსელი და გამოსავალსაც ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. მგონია, რომ დღეს ძალიან საინტერესო საუბარი იქნება, ორი განსხვავებული პერსპექტივიდან შევეცდებით, რომ ხანდახან ერთი და იგივე პრობლემაზე ვილაპარაკოთ, ხანდახან სხვადასხვა რაღაცაზე ვისაუბრებთ. და არ ვიცი, მე მგონი რომ მე და შენ გიორგი ბევრ რამეზე გვილაპარაკია ცალკე. ამ სერიის თუ აი ამ პროექტის გაკეთების ამოცანაც ეგ იყო რა, რომ მე ეგეთი მაგ გაცნობიერებამდე მივედი, რომ რითი შეიძლება რომ დავეხმაროთ ადამიანებს, რომლებიც სადღაც არიან, აი სხვაგან საერთოდ, რაღაც ძალიან უჭირთ, რთული პერიოდი აქვთ, დახმარების თხოვნა უჭირთ, სპეციალისტამდე მისვლა უჭირთ, მივხვდი? და მივხვდი, რომ ამ ჩემი ღიად საუბრით, თუნდაც აი რაღაცა 100 ადამიანმა რომ ნახოს, მაგრამ ერთმა ადამიანმა მაინც გადაწყვიტოს, რომ დახმარება ითხოვოს, მაშინ ჩავთვლი, რომ მნიშვნელოვანი იყო და საფუძვლიანი და შედეგიანი რა. მე მგონია, რომ შენი მოსაზრებები პრობლემებთან გამკლავების და ასე შემდეგ, ასევე იქნება ძალიან ქართულად როგორ არის, არ მინდა რომ უცხოური სიტყვა ვიხმარო, შთამაგონებელი სხვა ადამიანებისთვის რა. და ამიტომ ვფიქრობ, რომ შენით უნდა დავიწყოთ, რომ აი რაღაც ხო ხვდები რაღაც კონკრეტულ მომენტებზე შეიძლება რაღაც არ ვილაპარაკოთ, მაგრამ გამხსნელი შეკითხვა რო იყოს ეგეთი, რომ აი ყველაზე მეტად შენი ცხოვრების მანძილზე რომელ ეტაპზე გაგიჭირდა და რა იყო ეს გაჭირვება რა, ანუ აი ვგულისხმობ ემოციურად როდის გაგიჭირდა ყველაზე მეტად რა. ესე რაღაც კონკრეტული მოვლენა არ ყოფილა, რომ აი რაღაც ეხლა ისეთი რაღაც მოხდა, რომ აქამდე არ მომხდარა რა, მაგრამ მომენტი იყო ეგეთი, როცა გავაცნობიერე, რომ ერთი და იგივე პრობლემა მიმეორდება ცხოვრებაში ხშირად რა. და მერე იქამდე აი ესე მსგავსი პოდკასტები რაღაც სხვადასხვა აზრები პროფესიონალების თუ იმ ადამიანების, ვინც რაღაც ხო ამ რაღაც გაცნობიერების გზაზე იყო საკუთარი თავის და ამ სამყაროსი, იმათი აზრების მოსმენა, ხო, ნუ რაღაც ასე ვთქვათ, ჩემი სქროლვის ერთ-ერთი ნაწილი არის ხოლმე რა. ალგორითმი შენ ტელეფონზე ეგრე იყო უკვე, ხო, მუშაობდა. ეგრე იყო ზუსტად. და მაგ აზრს ვისმენდი ხოლმე ხშირად, რომ ხო რა, ხშირად ჩვენ თვითონ ვართ მაგ პრობლემების გამომწვევი და მერე მაგის მოგვარების გზას ვხედავთ სადღაც რა. მაგრამ არ მეხებოდა ხოლმე მე სიმართლე რო გითხრა, ხო რაღაც ვერ მოდიოდა ჩემამდე, რაღაც ინფორმაცია მოდიოდა, მაგრამ ხო რაღაც მაქეთ არ ვდგავდი ხოლმე რა, არ მუშაობდა ასე ვთქვათ რა. და მერე უბრალოდ რაციონალურად როცა აი ვთქვი რომ რაღაც კონკრეტული ფაქტი არ ყოფილა, მაგრამ დაგროვდა ეს ერთი და იგივე შინაარსის პრობლემები რა. ხო და არ ვიცი ეგ რა იყო მაპროვოცირებელი მაგის რაღაც განვითარების ეტაპი, ასაკი თუ უბრალოდ ის რომ ხო არ ვიცი მოკლედ რა იყო. თუ ის ალგორითმი სადღაც დაგროვდა. ხო რა, მოკლედ რასაც უყურე. დავუშვი რომ შეიძლება მართლა მე ვარ მაგ ყველაფრის გამომწვევი რა და სხვა არაფერი მაგასთან შუაში არ არის რა. არა და ერთი შეხედვით შეიძლება გეჩვენებოდეს ხოლმე რომ ეს იმიტომ მოხდა რომ იმან ის ნაბიჯი გადადგა რა, იმას რომ ეგ ნაბიჯი არ გადაედგა, ეს არ მოხდებოდა, მაგრამ ხო სინამდვილეში მგონი ეგრე არ არის რა. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ეგრე მოხდეს რომ რაღაც ვიღაცის რამე მოქმედებას მოყვეს კონკრეტული შედეგი, მაგრამ. მაინც ყველაფერი იმაზეა, შენ როგორ აირეკლავ ალბათ მაგ მომხდარს რა და როგორ იღებ მაგას და ხო, მაგაზე ალბათ არ ვიცი ბაკო უფრო მეტს იტყვის, მაგრამ მოკლედ ჩემთვის ეგ შეიცვალა და უშვათ რაღაც მაგ ნაბიჯამდე სანამ აი გამოსავალში მოვიდოდი. ნუ ჯერ ერთი აი ესე რაღაც მშრალად რო ვთქვათ ეგ რო რაღაც ცუდად ვგრძნობდი თავს და ეხლა უკეთ ვგრძნობ თავს რა, მაგრამ აი მაგის ანალიზს რაც შეეხება რატომ მოხდა ეგ? მგონი მაგიტო რომ აი ეგ შეიცვალა. აი ძალიან ხშირად მეფიქრე მაგაზე, აი რა შეიცვალა გამოსავალში მოსვლამდე და მერე? ხო, ხო. ხო. მგონი ეგ რა, აი დამაკომპლექსე იმ უცხოური სიტყვების თქმაზე. ანუ ხედვის რაკურსი რა, მგონი, ხედვის რაკურსი რა, ანუ რაღაც მოვლენას, ჩემ თავს ამ მოვლენაში და ჩემ თავს ამ სამყაროში და სამყაროს ცოტა უფრო სხვა რაკურსით ხედვა რა და ეგ ძალიან დამეხმარა მერე მაგეების ანალიზში და გააზრებაში, ხო? მოკლედ რომ ვთქვათ ეგრეა და რა ვიცი თუ გინდა მერე დეტალებზეც ვილაპარაკოთ. მადლობა რომ აი ახსენე რაღაც რომ ეს ცვლილება რა, ანუ გამოსავალში მოსვლამდე და გამოსავალშიც ჩემი ეგ პერსპექტივა სამყაროსი გამოსავალში შეიცვალა რა და ყოველდღიურად ვუყურებთ შენ განსაკუთრებით მართლა ყოველდღიურად, იმიტომ რომ ძალიან პირდაპირი კონტაქტი გაქვს, ხო, ადამიანებთან, ბენეფიციარებთან, ანუ ოჯახის წევრებთან, ვისაც უნდა დახმარების მიღება, როგორ იცვლებიან და ეს შეიძლება მართლა მოხდეს ერთ წამში რა, აი წამში მოხდეს. აი ეს გაცნობიერებები რა, რასაც აუ კიდე ეგ უნდა ვთქვა, როგორ არ მინდა რაღაც ინგლისურად ნათქვამი სიტყვა. რაღაცა რა, გაცნობიერება იყოს კაი. ინსაიტი ქვია ინგლისურად, რა, რო აი რო აინთება უცბად და განათდება რა. და ბაკო, მაშინ აი შენ თუ გახსენდება, ყველაზე ხშირად რა ტიპის გაცნობიერებას აწყდები რა, აი ბენეფიციარის შემთხვევაში რა. და შენი ხერხი რა არის, როგორ ცდილობ, რომ ადამიანს აი იმ დახურულ დასულ ზონაში დაეხმარო, რომ მიიყვანო ამ გაცნობიერებამდე რა. ყველაზე თუ კი ვსაუბრობთ, მოგესალმებით პირველ რიგში. თუ კი ჩვენ ვსაუბრობთ დამოკიდებულებაზე, ნუ გაცნობიერება, მაგალითად, შემიძლია დღევანდელი მაგალითი გითხრა. ძალიან კაი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გაცნობიერების, როდესაც აცნობიერებს, რომ ემოცია, რომელიც მტანჯველი ეჩვენებოდა, სულაც აღარ არის მტანჯველი. ანუ ხვდება, რომ ეს ემოცია, რომელსაც ის განიცდის, მთავრდება და არ არის სულ, მაგალითად სულ შიში არ არის, ის აუცილებლად დასრულდება რაღაც მომენტში. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რა არის, რომ ის მუდმივად ცდილობს გაექცეს ამ ემოციას, ან გაიყუჩოს ეს ემოცია, ან სადღაც გაიქცეს სხვადასხვა ფსიქოაქტიური ნივთიერებების საშუალებით. სადღაც ხვდება, რომ ეს ემოცია იწყება და მე ეს ემოცია აუცილებლად სრულდება. არსებობს კიდევ უამრავი ტექნიკა, რომლითაც შეგიძლია ემოცია მართო. და ალბათ ერთ-ერთი სპეციალისტის ფუნქცია რაც არის, რომ გვერდიდან შეახედოს ამ ემოციას, რომ ბენეფიტი დაანახოს, მაგალითად რაღაცა კონკრეტული ემოციის, რომ ეს ემოცია გარდა იმისა, რომ ეხლა შენთვის შეიძლება მტანჯველი იყოს, თავის ფუნქციას ასრულებს და რა ფუნქციას ასრულებს და რაში გვჭირდება ეს ემოცია ზოგადად და მოდი აბა მართე და მერე ნახე აბა ეს ემოცია ისე მტანჯველი არის თუ არა. და სადღაც აი ეს გაცნობიერება თუ აღმოჩენა იმისა, რომ ეს ემოცია მუდმივად არ რჩება ჩემში ეს მდგომარეობა და ის გაივლის აუცილებლად და ასევე შესაძლებელია რომ ეს ემოციები ვმართო, ძალიან ეხმარება რა მათ შორის, იმიტომ რომ ტვინი ხო მუდმივად სთავაზობს, რომ გაიქცეს ამ მდგომარეობიდან, ამ აი ხო და აი ეხლა როგორც შენ ხსნი, რომ აი ეს დახმარება რომ ამის ახსნა, როგორც ოდესღაც მე ვიღაცა მითხრა, რომ არა უშავს თუ ცუდად ხარ, ან მასწავლა რა, ხვდები? ხო, არა უშავს რომ ცუდად ხარ, ალბათ ძალიან ისეთი ხისტი ის არის რა, ცუდად არის და ზუსტად იმიტომ მოდის, რომ ცუდად არ იყოს. მაგრამ აი როგორც შენ თქვი, რომ პერსპექტივას უწვლი, გვერდიდან შეხედება ამ მოვლენას და შენი ემოციური რეაგირება ამ კონკრეტულ სიტუაციაში არის ადეკვატური თუ არ არის ადეკვატური. თუ კი შენ შეცვლი შეხედულებას კონკრეტული მოვლენის მიმართ და შენი აზრები და ფიქრები შეიცვლება ამ კონკრეტულ ამ სიტუაციასთან მიმართებაში ან ასე შემდეგ, იცვლება შენი მდგომარეობაც, შენი ემოციაც იცვლება და მერე შესაბამისად ქცევასაც შეცვლი. ამიტომ აი გვერდიდან შეგიძლია რომ დაანახო. მისი ამჟამინდელი პრობლემა, რომელიც ეხლა ეჩვენება, რომ ძალიან რთულია და აი ეხლა შენ ახსენე რა. ახალ кейსს ვიტყვიო თუ რაღაც ეტყობა დღეს რეაბილიტაციაში იყავი და იქიდან ჩამოხვედი, ხო და იმიტომ ეგ გამოგყვა. თუ შეგიძლია რომ გაიხსენო აი ამ შენი გამოსავლის რეჰაბში პრაქტიკის განმავლობაში თუ ყოფილა რაღაც кейსი, ანუ ადამიანი, ბენეფიციარი და მისი მაგალითი ცხოვრებისეული პრობლემა რაღაც ისე დაგამახსოვრდა, იმიტომ რომ მან გავლენა იქონია ძალიან მნიშვნელოვანი აი შენს პრაქტიკაზე ან შეგიცვალა რაღაც დამოკიდებულების ან რაღაცის მიმართ რა, ანუ იმიტომ რომ ჩვენ როგორც ბენეფიციარ პაციენტებს, ფსიქოლოგები და რაღაც ადამიანები, რომლებიც გვეხმარებიან, ისინი ჩვენს ცხოვრებაში რჩებიან მნიშვნელოვან ნაწილებად და ანუ ბენეფიციარების და პაციენტების შემთხვევებშიც ეგრეა, ანუ ვინმე დარჩენილა ეგრე? ალბათ არა. იმიტომ რომ თითოეული შემთხვევა არის უნიკალური და მე ზოგადად არ უყურებ რაღაცა პრობლემას მე რაში მეხმარება, ან რა ჩემ კლინიკური, ესე ვთქვათ, გამოცდილებისთვის ეს რამდენად მნიშვნელოვანია, ანუ ორიენტირებული ვარ მაინც მის საჭიროებებზე რა, რომ მას დავეხმარო და მისი დახმარება შევძლო. ანუ მთელი ჩემი ორიენტირი არის იმაზე, რომ იმან იგრძნოს საბოლოო ჯამში თერაპიის შედეგად თუ მკურნალობის შედეგად თავი კარგად. ამიტომ ნაკლებად ვფიქრობ მე რას მივიღებ, ან ჩემთვის რამდენად დასამახსოვრებელი შემთხვევა არის. ყველა შემთხვევა არის უნიკალური, ყველა შემთხვევას სჭირდება ინდივიდუალური ჩარევა და არ დავფიქრებულ ვარ მაგ მიმართულებით, რომ აი ეხლა ეს რაში შეიძლება. ანუ პირად წარმატებადაც არ თვლი ხოლმე ვიღაცას რომ ნაპირზე გაიყვა? აი იცი რა არის, ეგ ჩემთვის რაღაცა ცოტა უფრო ნარცისული ის არის, რომ აი წარმატებულია, ნუ დაეხმარე, ეს შენი პროფესია, დაეხმარე და მორჩა ამით მთავრდება ეს საზღვრები რა, რომ რაღაცა კმაყოფილება, რომ აი რაღაცა მე ძალიან ფრთხილად ვარ მაგ საზღვრებთან, რომ თვითკმაყოფილი არ იყო თერაპიის პროცესში რა. მაშინ თუ გაქვს რამე ისეთი რაღაც ყველაზე რო ვრცელდება, მაგალითად პირველი დღის ან პირველი შეხვედრის აი რაღაც ტრადიცია რა, რომ ორივე სახლში რომ პირველად ტიპი ამოდის და შეშინებულია ხო, დაძაბულია და აი შენ როგორ უადვილებ ამ ადაპტაციას? პირველი, ჯერ საკუთარი თავი უნდა წარმოიდგინო, რომ შედიხარ სადღაც უცხო სივრცეში, აბსოლუტურად შეუიარაღებელი, იმიტომ რომ ყველაფერი ის ინსტრუმენტები, რაც აქამდე გქონდა, გამოცლილი გაქვს, ხო? და არ იცი როგორ გამომკლავდე ამ სიტუაციიდან. პირველი არის, რომ გეშინია სად ხარ, რა გარემოა, რა წესები არსებობს, რა ტიპის ურთიერთობები, რა მოსულა, რა არ მოსულა. პირველი ალბათ რაც არის, რომ ჯერ კითხო ხო არ შია, ხო არ წყურია და დაისვენოს, დაждდეს ცოტა ხანს, არაფერი არ დაუწყო პირდაპირ საუბარი. და როდესაც იქნება მზად, მერე უკვე შეგიძლია რომ რაღაცა ტიპის დისკუსიაში შეხვიდე, რომ თუ რამე შეკითხვები აქვს, კითხოს, გარემო გააცნო, სიტუაცია გააცნო, ძირითადი წესები გააცნო და ასე შემდეგ. ხო, არ არის აუცილებელი პირდაპირ სარეაბილიტაციო პროგრამა გააცნო, როდესაც ადამიანი დაბნეულია, შეშინებულია და არ იცის რა გარემოშია. რომ პირველი არის ესე რაპორტს ვეძახით, აი შედგეს რაღაცა ტიპის ნდობითი ურთიერთობა ჩამოყალიბდეს, რომ აი ერთი ადამიანი არის ეხლა, ვინც მხარს მიჭერს რა, ჩემს გვერდით არის და ესმის მე როგორ ვარ ეხლა. იმასაც ეუბნები, რას გრძნობს, რას განიცდის, მასაც ცდილობ რომ ასაუბრო ემოციებზე, ის როგორ რას გრძნობს ამ წუთას და რას განიცდის და მოკლედ შენი მთავარი მიზანი არის, რომ დაეხმარო პირველად ადაპტირებაში, აი პირველადი ადაპტაცია და მოკლედ მიხვდეს სად მოვიდა რეალურად, რომ ოღონდ ამას მსუბუქად წვდი, იმიტომ რომ მერე შემდეგი სესიების დროს უკვე უფრო დეტალებში ჩადიხარ, რომ თითოეული ეს რაღაცა აქტივობა თუ ღონისძიება თუ სესია რას ემსახურება, მაგრამ პირველი არის, რომ იქ სადაც მოვედი, ვარ უსაფრთხოდ, მშვიდად და არის ადამიანი, რომელიც უბრალოდ მისმენს რა. მადლობა. შენ, ანუ მერე კიდე ცოტა ჩავშალოთ, ანუ სესიებსაც ატარებ, ლექციებსაც და ასევე ინდივიდუალურ სესიებს უტარებ ადამიანებს და ვიცი რომ თუ კიდე ვინმეს დაჭირდა, აი დამატებით შეუძლია რომ შენთან შემოვიდეს და კიდე ცალკე გელაპარაკოს, ხო და რამდენიმე კითხვა მაქვს მაგ პროცესებთან დაკავშირებით და ოდნავ მოგვიანებით კითხავ. შენ შემთხვევაში თუ შეგიძლია რომ გაიხსენო აი რაღაც გამოსავალში მოსვლის პირველი დღე რა და შენი აზრები რა იყო, რა მოლოდინი გქონდა და პირველად რომ მოხვედი და ვთქვათ რომ შენ. ნუგზარ ძიძიგურის იყო პიროვნული ზრდის კურსის ბენეფიციარი ხარ. რა იყო შენი მოლოდინი თავიდან რა? იმიტომ რომ ეს ერთი კითხვა და მეორე მანდვე გამოსავლამდე რა მცდელობები ქონდა, რომ იმ პრობლემებს გამკლავებოდი, ანუ რეები ცადე მანამდე და რამ არ იმუშავა, ან რამ იმუშავა? მოკლედ. აი იქამდე ჩემ რაღაც ცხოვრებას რო აანალიზებდი ხოლმე რა. ძალიან ზედაპირზე იდო, რომ ყველაფრით რაც რითიც კმაყოფილი ვიყავი, ან რასაც თავამათ მოვაწერდი ხელს, რომ ჩემი გაკეთებულია, ყველაფერი იყო ხოლმე რაღაც დისციპლინის შედეგი, ანუ წინ რაღაც დისციპლინირებული პროცესი ძღოდა ხოლმე წინ უეჭველი რა. აი გავიაზრე ძალიან მკაფიოდ და ძალიან მართლა ძალიან ზედაპირზე იდო რა. და სადაც კი რითიც უკმაყოფილო ვიყავი და ასე შემდეგ, ყველგან იყო კომპრომისი მაგ დისციპლინაში რა. აი გულწრფელად რო რაღაც ჩემ თავთან მარტო რჩებოდი ხოლმე. მოკლედ აი მაგას ძალიან მკაფიოდ ხვდებოდი ხოლმე და მე რო რაღაც ჩემით ვცდილობდი ხოლმე რა ამ რაღაც აი ახლა უნდა ვიყო დისციპლინირებული თუ რაღაც რა. ადვილად ვმარცხდებოდი ხოლმე იმ ცდუნებების წინ, რაც ცდუნებებიც მოკლედ ამ დისციპლინას ხელს უშლის, რომ დისციპლინა იყოს რა. ხო და ანუ აქედან ანალიზის შედეგი იყო პირველი ის, რომ დისციპლინა მჭირდება აუცილებლად იმის. მეორე რომ მარტო ვეღარ უმკლავდები ამ რაღაცას. ხო, მარტო ხან ვახერხებ, ხან ვერ ვახერხებ და ეგ არაფერზე არ არის დამოკიდებული უბრალოდ ხო რა, ანუ თუ ვახერხებ, ცოტა ხნით შემიძლია შევინარჩუნო ეგ პროცესი რა, ეგეც ანუ რაღაც მუდმივად რო დავნერგო ეგ წესი, რაღაც დისციპლინირებული ცხოვრების წესი, იდეაში ხო რა, მაგის რესურსი არ მქონდა რა. და მაგ მოლოდინით მოვედი მანდ, ნუ იქამდეც რაღაცებს რადაც ვერჩავდი, რასაც თქვენ მიყვებოდით ხოლმე და ასე შემდეგ, რომ იქ ველოდი რაღაც აი სამთვიან დისციპლინირებულ პროცესს, რომელიც ამ გაცნობიერებას ეხმარებოდა რა და მოლოდინი მქონდა ეგეთი რაღაც განსაკუთრებული არაფერი, რომ რაღაც ეხლა იქიდან რაღაც შარაუანდედით გამოვიდოდი, ეგეთი არ მქონია, მაგრამ ვფიქრობდი, რომ აი ამ დისციპლინის გამომუშავებაში რაღაც ახალ ხელსაწყოებს წამოვიღებდი იქიდან, რომ უფრო მარტივად შემძლებოდა და მოხდა ის, რომ ეხლა ისევ მიჭირს ხოლმე ხშირად რაღაც ამ რაღაც ხო რა, ანუ ის რაღაც რაც წარმოვიდგინეთ, რომ ხო ეგრე, ანუ ეგ მერე კიდე რაღაც საინტერესოა მაგაზე თუ გვექნება დრო ვილაპარაკოთ, რაღაცის გააზრებიდან მერე მაგის შესრულებამდე კიდე ხო რა, რაღაც კიდე ძალიან ეკლებიანი გზა არის რა. მოქმედებამდე მისასვლელად, ხო? ხო, მაგრამ შემეცვალა ის, რომ დაუშვათ ნებისმიერი რაღაცის მიღება უფრო გამიიოლდა რა, მათ შორის ჩემი საქციელებისაც და როცა მაგას ვაანალიზებ ხოლმე, ან ჩემი სურვილებისაც რა. ხო, როგორც წესი რაღაც სურვილით იწყება ხოლმე, ხო, თუ რაღაც აზრით იწყება ხოლმე რა, ნებისმიერი კარგიც და თუ რაღაც ხო, შედეგს არა აქვს მნიშვნელობა რა, ყველაფერი მაგით იწყება და ეხლა უფრო შეიარაღებული ვარ ხოლმე მაგ აზრებთან და სურვილებთან და ხშირად როცა იცი, დაუშვათ საწყისი რა აქვს, ის დაუშვათ ის აზრი თუ სურვილი თუ რაღაც ემოცია რა, სათავე რა აქვს რა, შენი დაუშვათ აი როდინდელი შეიძლება რაღაც ბავშვობის კომპლექსი, რომელზეც ხო, ან ფაქტი რა, შეიძლება კომპლექსად არ ჩამოყალიბდე, მაგრამ რაღაც ტრიგერი რა, განაპირობა ეხლა ეს. ხო და მოკლედ როგორც კი რაღაც აი მაგ რაკურსში, მაგ მასშტაბში უყურებ უკვე შენ თავს და შენ სურვილებს და ასე შემდეგ, ხო რა, უკვე მარტივია ანუ საკუთარი თავის უკეთ გაცნობა ქვია საბოლოო ჯამში ალბათ რა, მეტი არაფერი. სხვა მეტი მაინც არაფრით ვარ დაკავებული, ჩვენ თავს ვიცნობთ და სამყაროს შესაბამისად. ხო და მე მგონი ეგ არის რა, აი ხო და რაღაც ახალი ინსტრუმენტები წამოვიღე და ახალი სათვალეები ამ სამყაროს დასანახად რა. ერთი ეგეთი კითხვა გამიშლდა, ცოტა ყოფითზე რო გადავიდეთ რო აი რაღაც თავიდან ქონდა თუ არა რაღაც დაძაბულობა, რომ აი მე გამოსავალში რა მინდა და ეხლა ვინმე არ მნახოს და ხო ხვდები რაღაც ეს ჯგუფთან ინტეგრირება როგორ მოხდა ის ცოტა. შენი რაღაც ჩართულობა 12-ნი იყავით, ხო? თუ რაღაც. ეგ შფოთები ქონდა თავიდან. ეგ შფოთები როცა მოვედი აღარ მქონდა, მაგრამ იქამდე ბევრჯერ მაგიტო არ მოსულვარ, რომ ეგ შფოთები მქონდა, რომ ეხლა იმათთან რა მოყვება და რაღაცა ეგეთ, ხო რა, რაღაც ეგეთი წინააღმდეგობები მქონდა, მაგრამ აი ეგეც აი სანამ დახმარებას ითხოვ თუ რაღაცა ეგეც ეგეც ხო პროცესია რა, რაღაც დროს გონია რომ კაცო მე თვითონ რა ეხლა ვიღაცამ რა უნდა მითხრას ისეთი ჩემ თავზე რაც მე არ ვიცი რა, რაღაც ხო 1000 მოკლედ ეს პრობლემა თუ დაავადება რა ვიცი რაც გინდა ის დავარქვათ რა, როგორც მივხვდი იმდენად არის ხოლმე ჩაბუდებული და იმ მერე მაგის გამოაშკარავება იმხელა დისკომფორტია იმისთვის რა, იმაზე კონცენტრირება, იმ პრობლემაზე კონცენტრირება, რომ თვითონ ძალიან გეწინააღმდეგება, რომ მაგამდე მაგ რაღაც შენი შინაგანი სამყაროს რაღაც მაგ ბნელ ადგილებამდე არ გიშვებს ხშირად საკუთარი თავი რა და გატყუებს და სხვა გზით მიყავხარ და ასე შემდეგ და ბაკო, აი ხო და აი რა ეგ რაღაც ადამიანის როგორც არსების აი ეგ თანდევია, რომ ყველაფერს იზავს, ყველაზე ბოლოს მივა გაცნობიერებასთან, რომ ეხა რაღაც უნდა შევცვალო, იქამდე საკუთარი თავი მუდმივად მოატყუებს ხოლმე, ანუ აი ხვდები ამ ილუზიაში რატომ ვცხოვრობთ 40 წელი, 30 წელი, 28 მაგას ჩვენ წელი? ვეძახით ფსიქიკის დაცვით მექანიზმებს, ხო, რომელიც თავის ფუნქციას ასრულებს რეალურად, მაგრამ საბოლოო ჯამში ადამიანი მაინც მიდის რაღაცა ტიპის კრიზისამდე, როდესაც ხვდება, რომ თვითონ უკვე აღარ შეუძლია ამის რაღაცა მართვა ან ამასთან გამკლავება და აი ეს კრიზისი არის, როდესაც არსებობს შესაძლებლობა უკვე გადადგას ნაბიჯი და ითხოვოს დახმარება, მიმართოს სპეციალისტს ან მივიდეს თუნდაც რაღაცა ჯგუფზე, მიდახმარების ჯგუფზე ან ასე შემდეგ. ტიპაჟზე რამდენად ბევრი რამე არის დამოკიდებული, მაგალითად და ამ ადამიანის წარსულზე, იმაზე თუ როგორ ოჯახში აღიზარდა, როგორ სოციალურ გარემოში, რომ დიდი გავლენა აქვს ამ ხო, ანუ რომ მე აი ვიღაცას შეიძლება ეს კრიზისი დაუდგა, მაგრამ 10 წელი ჩარჩა ამ კრიზისში, ხო? და ვიღაცამ პირველივე ჯერზე ითხოვა დახმარება. კი ბატონო, აქვს ძალიან დიდი გავლენა ოჯახს, კულტურას, ღირებულებებს, პრინციპებს, რომელიც, რა ვიცი, მისი ბავშვობიდან მოდის და ესეც არის ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ფაქტორი, რომელმაც შეიძლება ადამიანის აი ეს თუნდაც ეს ფსიქოემოციური ან ფსიქიკური პრობლემასთან გამკლავება გადადოს კიდე და გადაავადოს რა. ნუ რა თქმა უნდა ესეც ახდენს და პლუს ამას განათლება. რომ ეს ერთ-ერთი გადამწყვეტი არის რა, როდესაც რაც უფრო მეტი ინფორმაცია გვაქვს ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ და იმის შესახებ ცნობიერება მაღალი არის, როგორ შეიძლება რომ ამ პრობლემას თავი დავაღწიო, უფრო მეტი შესაძლებლობაა რომ მალევე დავიწყო ამაზე ზრუნვა. თუმცა მოგეხსენება სულ რამოდენიმე წელია რაც ადამიანებმა დაიწყეს ჩვენ ქვეყანაში ყოველ შემთხვევაში ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ზრუნვა და რაღაცა ტიპის სტერეოტიპები ნელ-ნელა უკვე ირღვევა. ჩვენ ვიცით ხო რომ რაღაცა ტიპის ბარიერები საზოგადოებაში არსებული სტიგმის სახით როგორ გვიშლიდა ხელს რეალურად ადამიანებს რომ გვეზრუნა საკუთარ თავზე და საკუთარ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. ყველაფერს, ანუ გახსოვთ პერიოდები, რომ რაღაც ნევროლოგთან მიდიოდნენ ხოლმე, ოღონდ ფსიქიატრთან და ფსიქოლოგთან არ მისულიყვნენ, რომ მას დაენიშნა დამამშვიდებელი და აი ეგეთი არც ქონდა რეალურად ხო მაინც ცნობიერების იმაზე მივდივართ, არა რომ უბრალოდ ძალიან დაბალი ცნობიერება იყო ამ მიმართულებით, თუმცა ეხლა აღარ არის ასე და უკვე ადამიანებმა დაიწყეს თუნდაც მენტალური ჯანმრთელობის ჰიგიენა, პრევენციაზე ზრუნვა და იმაზე, რომ არ არის აუცილებელი მაინდამაინც რაღაც ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა გქონდეს. შეიძლება ბევრი რაღაცაზე მიმართოს სპეციალისტს, ფსიქოლოგს, ფსიქოთერაპევტს. აი მე და შენ გვილაპარაკია, რომ რამდენად მნიშვნელოვანია ამ ჰიგიენის დაცვა ადრეულ ასაკში რა, რომ ეხლა ჩვენ მაინც ვართ თაობა, რომელიც აი ამ სტიგმიდან როგორღაც გამოვაღწიეთ და აგერ ეხლა კამერების წინ ვლაპარაკობთ რაღაც ეგეთ ფსიქოლოგიურ ფილოსოფიურ ამბებზე, ხო? მაგრამ და ჩვენი მშობლებისთვის, ბებია-ბაბუებისთვის არ წარმოუდგენელი იყო, ხო? მაშინ ეს პრაქტიკა არ არსებობდა რა და მე მგონი ამ ღიაობით ჩვენ აი ამ ახალ თაობას ამ გზას უკაფავთ რაღაც ერთი ღიაობით და ცნობიერების გაზრდა, მეორე სერვისების ხელმისაწვდომობა და ზოგადად სპეციალისტების ხელმისაწვდომობა რა. ეგეც მაგიც გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ იყო, ანუ ვერ მიმართავდი მაგალითად დამოკიდებულების სპეციალისტი ან სპეციალისტები, ფსიქოლოგები, ფსიქოთერაპევტები, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობდნენ, რა ჩვენი პროფილი არ ფაქტიურად არ იყო, ხო, ამიტომ ეხლა უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს ადამიანს და მათ შორის მოზარდსაც, რომ ისარგებლოს სხვადასხვა ტიპის. ბაკო, რა არის ნომერე პირველი განმასხვავებელი? შენ ეხა რაღაც კერძო პრაქტიკაც გაქვს და რაღაც სხვა ნებისმიერ ადამიანს იღებ და ამ თერაპიებსაც ასრულებ, მაგრამ აი დამოკიდებულ ადამიანთან ურთიერთობის რაღაც ტოპ 3 რომ გამოყო, რა სპეციფიკა არის, აი რეაბილიტაციაში ფსიქოლოგისა და ადამიანს შორის, ნუ კლიენტს ვამბობ თუ რაღაც პაციენტს შორის, ხო? სხვაობა და თბილისში რომ შეიძლება ქონდეს ან რამე სხვა დაწესებულებაში რა, ანუ ნორმატიულ ადამიანსა და დამოკიდებულებას შორის რა. ყველა თუ გინდა ერთი თვით თუ სამი ბევრია, მაგრამ ზოგადად არ მიყვარს ხოლმე დიფერენცირება, აი ანუ აი გამოყოფა რაღაცა დიაგნოზის მაგრამ გულზე ხელი რომ დავიდოთ არის რაღაც სხვაობა. არა, სხვაობები არის. რეაბილიტაციაში კაცი რო არის, ის უკვე ბუნებრივია სხვაობები არის, თუმცა აი თუ კი მუშაობ რაღაცნაირად კონკრეტულად რომელიმე ფსიქოლოგიური მეთოდით, იქ არ არის სასურველი რომ რაღაცა ესეთი, უბრალოდ ილაპარაკო ამაზე ესე ხმამაღლა რომ დიფერენცი, თორე რა თქმა უნდა ყველა ასე ვთქვათ, ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა თუ დაავადება თავისი პროტოკოლი აქვს, ესე ვთქვათ, თერაპიისა, თავისი ჩარჩო აქვს და მიმართულება აქვს. სხვაობა რა არის? ბევრი სხვაობაა რა. დაწყებული ადრეული ბავშვობიდან, აღზრდის სტილი ურთიერთობები მშობლებთან, გამოცდილებები, ადრეული ბავშვობის გამოცდილებები, ტრავმული გამოცდილებები მათ შორის, ოჯახური ისტორია, ადიქციების შესახებ ოჯახში და ასე შემდეგ. ფაქტორები, რომელიც შემდგომში უკვე განაპირობებს დამოკიდებულებას, რაც არ გვხვდება სხვა ფსიქიკური დარღვევების შემთხვევაში რა. და თუ არის სხვაობა ნარკოტიკი, ალკოჰოლსა და რაღაც გემბლინგს შორის, თუ ეგეთი თამაში რა მიმართულებით სხვაობა? შედეგების მიმართულებით სხვაობა შეიძლება იყოს, განსხვავებული ზიანი შეიძლება იყოს, თუმცა მექანიზმი ერთი და იგივე. მექანიზმი ერთი, მაგრამ აი დაავადების ან გამოჯანმრთელების მკურნალობის პროცესი, მეთოდოლოგია მკურნალობის და აღდგენის რეაბილიტაციის ერთი. შენი დაკვირვებით ვინმეს უფრო მეტად ხომ არ უჭირს, ან ხო არ არის უფრო რთული, მივხვდი? ვერ ვიტყვი. ესე ვერ გამოვყოფ, იმიტომ რომ ყველა ძალიან რთულია რა, თუ კი ჩვენ ვსაუბრობთ ადიქციებზე, საკმაოდ რთული არის. ანუ კაი, მაშინ აქვე ვახსენოთ. მაგრამ ერთი რაღაცას რომ დავამატოთ, მე მგონი რა, რომ აი ეგ მგონი, ანუ ხო რაღაც ჩემთვის ძალიან უეჭველია თუ არ მეშლება, რომ დავუშვათ დამოკიდებული ადამიანი უკვე გამოჯანმრთელებული თუ გაცნობიერებული. ხო. ანუ აი ამ გაცნობიერების სამყაროს აღქმის ნაწილში ბევრად წინ არის, ვიდრე ნორმატიული ადამიანი, სტატისტიკური ნორმატიული უკვე ხო რა მაგის თქმა მინდა, ანუ კი, ეგ სხვა და ხო რა, ანუ აი ეს გზა გავლილი და გაცნობიერებული ადამიანი უკვე საშუალო სტატისტიკურ ნორმატიულ ადამიანზე წინ არის მგონი მან სამყაროს აღქმის სწორად აღქმის ნაწილში რა. აი მაგალითად რას გულისხმობ? მე ჩემთვის აი ამ გზაზე მოკლედ ანუ ძალიან შენ დემონებთან პირისპირ შეხვედრა გიწევს და ხო რა ეგ აი ისა მე ვფიქრობ ეგრე რა, ცოტა მერიდება მაგის რა ეხა ისე კი არ არის რომ რაღაცას მივხვდი და ეხა მე როგორ ვხსნი იცი მაგას? რაღაც აი რატომ ვარ მადლიერი ჩემი წარსული გამოცდილებების რა, რომ დღეს საშუალება მაქვს დავინახო აი ეს კონტრასტი სამყაროებს შორის, აი მაგით ვარ რაღაც მადლობელი წარსულის, რომ აი ეს ძალიან ცუდი გამოცდილებები ეხლა ამ სამყაროს აბსოლუტურად სხვანაირად მანახებს და ნორმატიულ ადამიანს, ვისაც არ ქონია არც მძიმე, არ ტრავმული გამოცდილებები, ხო, ის ესე ვფიქრობ, შეიძლება ვცდებით, სამყაროს უყურებს, მისთვის სამყარო აღარ არის, შეიძლება არ იყოს ასეთი კონტრასტული რა. ჩემთვის არის. ანუ მე თუ ძალიან დიდი კრიზისიდან მოვდივარ და დღეს ბედნიერი ვარ, ჩემი ბედნიერების ლეველი არის ვთქვათ 100-დან 80. ვიღაცა რომელიც დღეს უბრალოდ ბედნიერია, იმიტომ რომ რაღაცა მოხდა მის ცხოვრებაში, მგონია რომ არის 30. მაგრამ იმისთვის 80-ია რა, ეგ რო აი მე ხო და ესე ვფიქრობ, არის თუ არა ეს ასე, შენი აზრით, რომ ჩემი მგრძნობელობა კრიზისიდან ეხლა კარგად ყოფნამდე თუ არის გაზრდილი და ეს კონტრასტის მე ვიტყოდი ესე, რომ შენი ინდივიდუალური აღქმა იმ ბედნიერების შესახებ განსხვავდება იმ ადამიანის ინდივიდუალური აღქმისგან ბედნიერების შესახებ და ეს სხვაობაა თქვენ შორის, მაგრამ ვერ გავზომავთ ალბათ ხო მაგას, ვინ უფრო ბედნიერია, ის ადამიანი თუ ის ადამიანი. ძალიან რთული არის ამაზე. ესე პირდაპირ რაღაცა ტიპის არგუმენტების და მტკიცებულებების გარეშე თქმა, რომ აი ხო, არა, მე უფრო ხო რა, მინიმუმ უფრო მეტი ინსტრუმენტი და იარაღი აქვს. ხო. ეხლა გადავიდეთ მაგაზე რა, ინსტრუმენტებზე. რომ ადამიანებს ხშირად ძალიან ბევრს უკეთებს რა, რომ აი მანდ გამოსავალში ეხლა არაფერი ადიქციური არ მჭირდა, ისე რომ ვიარო, კი, ანუ ძალიან კარგია და მე მგონი ეხლა მაგას გულისხმობ. არის აი ეს მენტალური ჯანმრთელობის და ჰიგიენას, რასაც გულისხმობთ. შეიძლება, რომ გამოსავალი მართლა არ არის მარტო რაღაც გემბლინგი, ნარკოტიკი და ალკოჰოლი, ყველა მენტალური პრობლემის გამოსავალი არის გამოსავალი, ანუ ცენტრს გულისხმობ, ჩვენი რაღაც დღის ცენტრის და ვერის ოფისი და განსაკუთრებით ამბულატორიას რასაც ვეძახით, ხო? და აი ეს ინსტრუმენტები ცუდ ხასიათთან გამკლავების, ურთიერთობების პრობლემა, საკუთარი თავის და თვითშეფასება, ან იმდენი ფაქტორია და იმდენი მიმართულება არის, რომ ნებისმიერ ადამიანს მართლა ერთი-ორად გაამყარებდა, ანუ გააძლიერებდა რა, სამსახურში, ხო, სამსახურში რაღაც კარიერული პრობლემა და ასე შემდეგ რა. და გამოსავალში სხვადასხვა სპეციალისტების მიერ რაღაცა კურსებით, სხვადასხვა მიმართულების კურსებით, ან ინდივიდუალური თერაპიებით შეგვიძლია რომ ვისწავლოთ ისეთი ინსტრუმენტები, რომლებიც სხვა ადამიანებისთვის არ იქნება ხელმისაწვდომი თუ ამებს არ გაივლის. აი ის რაც შენ ეხა ახსენე, არის ეგ, რომ ვიღაცას, ვინც მე ადრე მაგალითად ცუდამინძე რო ვიწყენდი, ან ჩემთვის რო იყო გამოწვევა რაღაც სიახლე და ეს შიში იყო, რომელიც უნდა დამეთრგუნა რაღაცით, ანუ რომ ეს შიში გადამელახა და ვყოფილიყავი ჰიპერაქტიული, ხო, რაღაც პერიოდი ვისწავლე წერა, მადლიერება საერთოდ რას ნიშნავს, ხო, აფირმაციები, რომ საკუთარ თავს გულის სიღრმეში ვეუბნები კარგ რაღაცებს, სხეულის პატივისცემა და მადლიერება შენი სხეულის, რომელიც გემსახურება, ანუ მილიონი რაღაც არის. ჩემი პირველი ეგრეთ წოდებული, რომელს ვახსენებთ, რაღაც გამოღვიძების თუ insights, რასაც ვეძახით, რეაბილიტაციაში ორი იყო მნიშვნელოვანი, ერთი ლოგინში რო ვიწექი და მეორე დუშის მიღების დროს აბაზანაში, ანუ აბსოლუტურად არა ისეთ გარემოში, სადმე თერაპიაზე კი არა და ლოცვის დროს კი არა, აი ძალიან სიგიჟე ადგილას რა. და შესაბამისად ეგ რაღაცები მომიტანა რა, იცი, რომ მანამდე ვაკეთებდი რაღაც მოქმედებებს, რაღაც ტექნიკებს ვიყენებდი და აი რო დაგროვდა სადღაც, იმიტომ რომ ეს გამოღვიძება და ინსაიტი კი არ ელოდება დავარცხნილ აკადემიურ გარემოს შენთვის რა, აი აბაზანაში დამარტყა თავში და მართლა აი რაღაც მთელი ცხოვრების უმნიშვნელოვანესი პასუხი დამეცა თავში. ისევე როგორც გამოჯანმრთელების ლოგინში რაღაც. ხო და მნიშვნელოვანია რა, კარგი რაღაც ახსენე, რომ და აქვე კითხავ, რომ შენი რაღაც ყველაზე მნიშვნელოვანი რა ისწავლე გამოსავალში ამ კურსის განმავლობაში, რასაც დღემდე იყენებ, აი ერთი რაღაც ტექნიკა რა, ძალიან ისეთი ყოფითი რა, რაც ძალიან დაგეხმარა რა. ხო, პირველ რიგში ჯერ ანუ ეგ მართალია რა აზრით ჩამოვაყალიბე, რომ ხო, ანუ მე თუნდაც ის კურსი რაც მე გავიარე, პრაქტიკულად ანუ ძალიან ცოტა წილად ქონდა ალბათ საერთო რაღაც იმ კურსთან, რასაც ანუ დამოკიდებულება არა, თითქმის ანუ დამოკიდებულებასთან ხო რა. ნუ იყვნენ მსგავსი პრობლემითაც, ვინც აბსოლუტურად თავისუფალია მაგ პრობლემისგან, მოკლედ ხო, ეგ მაგას არ ემსახურებოდა რა, ეგ კურსი და პასუხი იმ შეკითხვაზე, რომ მარტო დამოკიდებულების შემთხვევაში არის სასარგებლო და უშვათ რაღაც მსგავსი კურსის ხო, მაგ თემებზე საფიქრი, ხო, პასუხია არა რა. და იდეაში მეც აი წეღანდელ ამბავს რო დავუბრუნდეთ, ჩემთვისაც ეგ აი ბაკომ ახსენა, რომ ხო სხვადასხვა ადამიანებისთვის რაღაც სხვადასხვა შრეზე ჩასვლა არის ტრიგერი, რომ ეხლა დახმარება ითხოვოს თუ რაღაც ეგ და ხო აი მე მაგალითად ჩემთვის ეგ რო აი ეხლა უკვე ყველაფერი დავკარგე თუ რაღაც აი ეხლა უკვე მიშველეთ ჩემით ვეღარ ვუმკლავდები ამ პრობლემებს კი არ იყო უფრო რა, უფრო იყო რაღაც ფრაზა სპეციალისტის თოხასი და მაგ ფრაზისთვის ძალიან მადლიერი რომ ეგ აი ეხლა დღემდე მომყვება რა. გიოს ეგ ფრაზა რომ აი როცა ვლაპარაკობდით მაგ მოკლედ ამ რაღაც. რაღაც ჩემ ამბებს, კეისებს უყვებოდი. მაშინ მითხრა, რომ მოკლედ, აი ამ როცა ამ შეკავებაში ხარ რა, ანუ რაღაც პრობლემის გადაჩქმალობაში, ამ რაღაც ნერვიულობების, ღელვების, დისკომფორტების, რაღაც უკან ხო რაღაც მიფუჩეჩებაში თუ მოკლედ ძალიან ბევრი ენერგია მიგდის მაგაზე ამ მე ყველაფრის შეკავებაში რა, დამოკიდებულება იქნება, შეიძლება დავუშვათ არ მოიხმარდე, მაგრამ დამოკიდებულება და დამოკიდებული ადამიანი იყო და ამის შეკავებაში ძალიან დიდი ენერგია მიგდის, ან თუ რაღაც რო ძალიან გინდა და რაღაც ვერ აღწევ თუ რაღაც აი მაგის შეკავებაში თუ რა, მოკლედ რა, ხო ნებისმიერ თემას შეიძლება მოვარგოთ ეგ. ძალიან ბევრი ენერგია მიგდის მაგაში და როცა მაგის მიუხედავად მაინც ნუ რაღაცას აღწევ, რაღაც გამოგდის და ასე შემდეგ რა, მითხრა რომ წარმოიდგინე, როცა აი ეგ მაგ ენერგიას გამოათავისუფლებ, როცა იმას მოუვლი, რაღაც თავის სახელს დაარქმე, უმკურნალებ, მერე რა აი ეს ენერგია რო გამოგითავისუფლდება, რამხელა რესურსს გიჩენს რაღაც ახალი ნაბიჯებისთვის რა. ხო და თითქოს აი ეგ მე რაღაც მაგაზე წამოვეგე, რომ ანუ მართლა ეგრეა რა, რო დაფიქრდე, ლოგიკურად ეგრეა, ანუ რაციონალურად, ანუ მაგ წინადადებას რო ანალიზი, აი როგორ რა სკანერშიც გინდა გაატარო, ლოგიკურია რომ მართალი იყოს რა და მოდი რა და ხო რა მერე რაღაც უკვე კონკრეტული მაგალითებით ხვდები რომ მართალია რა ეგ. მაგრამ მგონი რაღაც სხვა მკითხე საერთოდ ხო და აღარ მახსოვს. არ მე ინსტრუმენტზე ან რა ისწავლე თქო რომელმაც ყველაზე ხშირად იყენებ თქო რა. ანუ მოკლედ ჩემ თავზე დაკვირვება ვისწავლე მგონი რა, ხო, ანუ ჩემ სურვილებზე დაკვირვება და რაღაც თითო აი კონკრეტული ფაქტების გახსენება, თუნდაც ჩემი ცხოვრებიდან. ხო რა, უკვე რაღაც სხვა გაცნობიერებით ვიხსენებ, ანუ უკვე ვხვდები სად რას რატო მოქმედებდი, რა სურვილი რის გამო მიჩდებოდა და ასე შემდეგ. ოღონდ თან მეც აი ძალიან ლეკვი ვარ და ახალი ვარ რა, ეხლა მაგ ამ სამყაროში რა, ჯერ კიდე ხშირად ხო რაღაც ისევ აი იმ რაღაც ძველი ტვინის მოწყობით აღვიქვავ ხოლმე მოვლენებს, მაგრამ აი მაინც ისეთი ვეღარასდროს ვეღარ ვარ თითქოს რა, იმიტომ რომ ხო რაღაც ეს აი ეს სამყაროს ამ რაკურსიდან ხედვა მაინც ჩართული მაქვს რა, ხო და ანუ ეგ ეს არის რა ქვია, არასდროს აღარ იქნება სამყარო ისეთი როგორც იყო რა, როგორც იყო, ხო. ამ გამოჯამრთელებას, ხო, რაღაცა გამოსავალში მოსვლას, შეხებას ამ ცოდნასთან აქვს ეგ ეფექტი რა, რომ ყველაფერი აღარაფერი აღარ არის ისეთი როგორც აქამდე იყო რა. ზუსტად ხო. და აი თითქოს შეიძლება ეხა იმ წუთას აუ მაგრამ ეხა აი წარმოვიდგინე უცებ აი შევხედე მაყურებლის თვალით ხო ანუ აი რაღაც ისე არ გამოგვივიდეს რომ აი ეხლა რაღაც სულ სხვანაირია სამყარო და რაღაც მაგას კი სამყარო არის ისეთი როგორც არის, რჩება ისეთი როგორც არის, უბრალოდ ჩვენი დამოკიდებულება და ხედვა სამყაროს მიმართ. მოდი მაშინ მაყურებელს აი რა შენი ხედვა სამყაროსი, ვთქვი რომ რაღაცა ჩემ პრობლემის დაკვირვება ვისწავლე, აი კიდე აი როგორ შეიცვალა, აი კიდე უფრო მეტად რო ახსნა რა. ანუ მოკლედ კონცენტრაციის ეპიცენტრი გადმოვიტანე ჩემ თავზე რა და ყველაფერი რაც მაწუხებს გარემოში და ასე შემდეგ, ხო ხო, მივხვდი. კაი, არის ეგეთი მომენტი, რომ რაღაცა მოვლენებს ან პრობლემებს სხვას აბრალებდი და ეგეც შენ თავზე გადმოიტანე. კი, რა თქმა უნდა, ხო, ანუ ზუსტად ეგ ვიგულისხმე რა, ანუ ეგ ეპიცენტრი გადმოვიტანე ჩემ თავზე რა. ხო. სხვა ადამიანები ისევ ისე იქცევიან, მაგრამ ეგ ჩემზე რა გავლენას ახდენს ან ხო, აი მოდი, აი ყველაფერზე თავიდან რაღაც ისეთი აი რა ყველას რო გამოცდილი გვაქვს, ეგეთი მაგალითი ვთქვათ და მარტივი გასაგები იქნება რა, აი ყველას ქონია ალბათ ეგეთი ფაქტი, როცა დავუშვათ რაღაცაზე ღელავ, ან ნერვიულობ, ხო არ ვიცი რაღაც მსგავსი. ანუ ერთი და იგივე სიტუაცია შეგიძლია თავი იგრძნო კარგადაც და ჯოჯოხეთშიც რა, მაგას ვამბობ, აი დავუშვათ სახლში დივანზე იგივე დღეს რაღაცაზე ანუ ისეთ ემოციურ მდგომარეობაში იყო, რომ ადგილს ვერ პოულობდე და იგივე დღეს იქ არაფერი არ შეცვლილა, ხო ის სანერვიულო ისე არის, მაგრამ უბრალოდ სხვა რაღაცაზე ხარ კონცენტრირებული და თავს გრძნობ მშვიდად და კარგად რა. ანუ ეგ ხო ფაქტია, რომ მთავარია შენ რაზე კონცენტრირდები მოკლედ რა. ხო. ან სხვაგან გამოსავალში ნასწავლ რაღაც ტექნიკას აკეთებ და ამას გამოყახარ მდგომარეობაში. ზუსტად ხო? კი. ბაკო,. შენი დაკვირვებით, ადამიანები, რომლებიც გამოსავალში მოდიან, ცხოვრობენ, შენთან აქვთ კონტაქტი, ერთი ტექნიკა ყველაზე ხელმისაწვდომი, ყველაზე ადვილად მისაწოდებელი მათთვის რა შენი მხრიდან რა არის, რას აკეთებენ და მეორე ყველაზე რთული, მაგრამ საბოლოო ჯამში რაღაც სამი თვის თავზე თუ ორი თვის თავზე, აი იმას რო აკეთებენ, ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი მოაქვს რა. აი პირველი რა არის ყველაზე მარტივი, აი სხეულის დონეზე რო ვთქვა და დაკვირვება საკუთარ ემოციებზე, ხო? საკუთარ შეგრძნებებზე, ემოციებზე და ფიქრებზე, რაც მერე აძლევთ საშუალებას, რომ მოვლენები ცოტა განსხვავებულად დაინახონ რა, არ იყვნენ იმპულსურები, პირდაპირ აი ამ რაღაცა სიტუაციასა და მათ რეაქციებს შორის სადღაც გააჩინონ ეს შუალედი, რაც არის მათი აზრები და ფიქრები, ინტერპრეტაციები ამა თუ იმ სიტუაციის და ეს ძალიან ეხმარებათ ესეთი. მარტივი არ არის, რთულია და ჭირდება ბევრი ვარჯიში ამისთვის, რომ რაღაცნაირად აწერინებ? გადაეწყოს. ბუნებრივია, ხო არის რაღაც კონკრეტული, ასე ვთქვათ, ტექნიკა, რომელსაც მერე წერენ რა, ცხრილები არის სპეციალურად, სადაც ავსებენ ამ ყველაფერს და ხშირად უნდა ივარჯიშონ და მერე ხდება, მერე უკვე ხდება ამ კარგული ფიქრების და კოგნიციების შეცვლაც და ხვდებიან იმას, რომ რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში მათი შეხედულება ან ფიქრი ან წარმოდგენა როდესაც შეიცვალა, მათი ემოცია და შეიცვალა შედეგიც რა, ქცევაც აბსოლუტურად განსხვავება, რეაქციები შეიცვალა. ხო. ამ მოვლენაზე. ის რაც მათთვის შიშის სამღვძველი იყო, ეხლა სულაც აღარ არის შიშის სამღვძველი, მაგალითად რა. გამოვეხმაურები რას ნახე, აი რო ვთქვით, რომ სხვებსაც დაეხმარება. რეალურად რა ხდება, ხო? ანუ იმ უნარების სწავლება ხდება თუნდაც აი ამ ჯგუფებზე, რომელიც გამოსავალში ტარდება, ხო, რომელიც ყველას გამოადგება. ეფექტური კომუნიკაცია იქნება თუ ემოციების მართვის ტექნიკა იქნება თუ სტრესთან გამკლავების რაღაც და მაინდფულნესის ტექნიკა, ყველას ეხმარება, არ აქვს მნიშვნელობა დამოკიდებული არის თუ არ არის. ანუ რეალურად რაღაცა უნივერსალური პაკეტი შეიკრა იმისთვის, რომ რაღაცა ყველასთვის ხელმისაწვდომი და ასე ვთქვათ, ყველასთვის შედეგიანი ყოფილიყო. და ხელმისაწვდომობა რადგან ახსენე. თუმცა არ, კიდევ ერთხელ ვამბობ, არის რაღაცა ტიპის სიღრმისეული ინტერვენცია, ჩარევა საჭირო, სადაც ვერც ამ ტექნიკას, ვერც იმ ტექნიკას ვერ მოარგე და აქ უკვე ესე კლინიკური, ესე ვთქვათ, და ხელმისაწვდომობა რადგან ახსენე, მართლა ძალიან მადლიერი ვარ, რომ ანუ გამოსავალს აქ რაღაც ორი დღე აქვს, სადაც უფასო სესიებს ატარებს, მათ შორის ნუგზარის აქ უფასო შეხვედრები, ხუთშაბათობით ლექციები არის ღია სხვადასხვა თემაზე და ჯგუფებია კიდე, მოკლედ ან არის რაღაცეები, სადაც შეგვიძლია რომ ეს ადამიანები შევიკრიბოთ, ვიდისკუსიოთ, კითხვები დავსვათ და სპეციალისტებისგან პასუხი მიიღონ. ერთს რო ამბობდი ეხა რო ყვებოდი, სულ წარმოვიდგენ ხოლმე რეაბილიტაციაში ამ ადამიანებს რა. ჩემთვის ძალიან ახლობელია ეგ მდგომარეობა რა და აი ეს თავიდან ეს სიმძიმე, ეს უცხო გარემოში, ცოტა უიმედობა და ნელ-ნელა როგორ იცვლება ეს სიბნელე და ეს რა ნაცრისფერი უფერო სამყარო როგორ ფერადდება რა და ერთხელ მკითხეს გოგოებმა სხვათა შორის და მინდა რომ კითხო რომ ესე რა ქვია შენვე გაახმოვანო რა რომ ბიჭო იქო რა ეს ბიჭები რო ხართო რეაბილიტაციაში რო არიანო და რაღაცები აი ესო ტირიანო ბიჭები საერთოდ ტირიანო და მე ვუთხარი რომ მე ჩემ თავზე ვუთხარი რა რომ ანუ მე მიტირია ანუ ძალიან კრიზისულ მდგომარეობაში მიტირია რა და რამდენად ხშირად ტირიან რეაბილიტაციაში, ანუ და როგორია და ტირილი საერთოდ რა არის ფსიქოლოგიაში რა? როცა იტირებათ, ვასწავლით რომ იტირონ, თუ კი უნდათ ტირილი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აი სტერეოტიპი, ხო, რომ აი ხო ის არის რაღაცნაირი, ხო. ეს რაღაცა ჩაძახილი, ხო, რომელიც სულ გაქვს, რომ კაცები არ ტირიან, ბიჭები არ ტირიან. ცრემლი არ დაანახო დედიკოს. არა, ისეც, აი ნუ ტირი ხარ ბავშვი. როგორი ძალიან ჩინო, ძალიან მშობლიური ფრაზა. ძალიან როგორ რეალურად უნდა დაუპირისპირდეს იმ ბუნებრივ რეაქციას, რასაც ტირილი წარმოადგენს სევდაზე და ასე შემდეგ, ხო, რომ ამ ტირილის საშუალებით კიდე მთელი ჰორმონალური სისტემა იმაშება, ხო, ერთვება, რომ ამ ტირილის საშუალებით მეხსნება ეს რაღაცა დაძაბულობა თუ ეს სევდა, რომელსაც ეხლა განვიცდიან, ასე შემდეგ და რას გამოყოფს? შენ გიყვარს ხოლმე და კარგად ანუ რა ფუნქცია ირთვება რა? ნუ პირველ რიგში სტრესის ხო კორტიზოლი იწვევს დაბლა ხო, ბუნებრივი არის და შესაბამისად გვეხმარება რომ რაღაცნაირად ამ დაძაბულობისაგან და ამ დაჭიმულობისაგან ცოტათი გამთავისუფლდა და ან ამ სევდისაგან, რომელიც ძალიან ეს არის ხო, შემაწუხებელი ხდება და ტირილის შემდეგ რა თითოეულ თქვენთანგანს გამოგისდი, რომ ტირილის შემდეგ გეშვება რაღაცნაირად ეს რაღაცა ძლიერი დისკომფორტი და გეტირება იტირე. და აქ ის სივრცე არის, სადაც შეგიძლია რომ იტირო, იმიტომ რომ არ ტეხავს, ამის გამო არავინ არ შეგაფასებს, ტირილი არ არის სისუსტის ნიშანი და აი ეს სწორედ ამ სტერეოტიპების რღვევა და ამ სქემების რღვევა, რომელიც სადღაც ბავშვობაში ჩაიდო, ხო? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ამ განთავისუფლებას ემსახურება რა, რომ თურმე მოსულა ტირილი რა და ამის გამო არავინ არ გაიშვერს ჩემსკენ თითს, რომ აი ნუ ტირი ხარ. და აი ეგ როგორ ხო, კაცებიც ტირიან. კაცებიც ტირიან და ჩემთვის მართლა ის არის, რა ქვია. რა მოსულა? ძალიან ამოუხსნელი სასწაულის ადგილი არის რეაბილიტაცია. აი ამ ნახევრად დახურულ სიტუაციაში აბსოლუტურად განსხვავებული ადამიანები, სხვადასხვა ასაკის, პროფესიის, წარსულის, როგორ რაღაც მომენტი რო მდგება, როგორ ახერხებენ ერთ ორგანიზმად რომ ყალიბდებიან რა და აი ეს გამოჯანმრთელების საერთო ამინდი რო იქმნება. და მენტორიც, ფსიქოლოგიც, მზარეულიც და ყველა რაღაც თითქოს ერთი, მერე ამ სახლს როგორ უვლიან ერთად და აი იმას რო უყურებ რა, აი მე რა მემართება, იცი, რომ მინდ წარმოვიდგენ ხოლმე რა მაგარი იქნება, რომ შეგვეძლოს აი ხა აი ამ მოდელის, ამ პროცესის მთელ ქვეყანაზე და ერზე გადატანა. რომ უცბად მთელი ერი როგორ ერთიანდება, რომ მოდი ამ პრობლემას ერთად მოვაგვაროთ. მოდი ხო, ხვდები? და აი ეს და სადღაც უშვებ, რა ეხლა მე არ ვიცი რაღაც ანთროპოლოგია, ფსიქოლოგიაში არსებობს ანთროპოლოგიური მიმართულება, ალბათ გამოსაკვლევი არის, როგორ შეიძლება, რომ აი რაღაც 12 ადამიანის მაგალითი განაზოგადო და თქვა, რომ თუ იქნება სივრცე და ან ქვეყანა თავისუფალი ამისგან, მაშინ ადამიანები, რომლებიც იქ ცხოვრობენ, შეძლებენ წესები, დისციპლინა, საზღვრები, რომელიც ჩვენ არ გვაქვს, ხო? რეაბილიტაციაში და ესენი არის რეაბილიტაციაში, ხო? და სტრესთან გამკლავების რაღაცა ტიპის მექანიზმები. ადამიანები, რომლებიც უპირობოდ გიღებენ ისეც, როგორიც ხარ, გისმენენ ჩაგვრის გარეშე. ხო, ჩაგვრის გარეშე გისმენენ. არ გაფასებენ. ყოველთვის შეგიძლია დახმარება ითხოვო და მიიღებ ამ დახმარებას. ნუ იდეალური მიკროსამყაროა, ხო, რეალურად და კი ბატონო, თუ კი ამას განვაზოგადებთ, რატომაც არა და პლუს მუდმივად ხდება აღჭურვა რაღაცა ტიპის ინფორმაციით და განათლებით, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია წეღან, რაც თქვი, ხო, რომ ნამდვილად. მეგობრებო, ძალიან კარგია, როგორც ხდება ხოლმე მეორე ნაწილი, რო გაიხსნება პოდკასტისთვის, უფრო საინტერესო ხდება, მაგრამ ნუ შეზღუდულები ვართ დროში. ბაღო, თუ არის რამე, აი რაც აი რისი თქმაც ყველაზე იშვიათად შეგიძლია ხოლმე, ან გინდება რა და აი ეხლა შეგიძლია რომ თქო. ყველაზე მეტად მგონი ჩემ ემოციებზე ხმამაღლა ლაპარაკი მიჭირს ეხაც რა. და სახელის დარქმევა ჩემ ემოციებზე რა. მაგის ხო, მოკლედ, მაგრამ ამ პროცესმა რაღაცნაირად მაიძულა, რომ ხო მაგ ემოციებს სულ აკვირდებოდე სულ და იშვიათად გამომდის ძალიან რა, რომ დაუშვათ რაღაც სწორ მოკლედ ანუ ხო, ანუ იმის თქმა მინდა, რომ ხშირად ვცდებოდი და ეხლაც მაქვს ხოლმე, ანუ განვიცდი ჩემ მიერ გამოგონილ, ანუ ჩემ მიერ გამოგონილ ემოციებს რა, რაღაც ეგრე დავაიდენტიფიცირე ჩემი პრობლემა, ანუ რაღაც ჩემ მოკლედ ჩემ თავს ვავალებდი, რომ რაღაც განეცადა რა, ანუ რაღაც ანუ რაღაც მოვლენას შეუთხზავდი, რაღაც მძაფრს ჩემ თავს და ვაიძულებდი, რომ იმაში ეცხოვრა რა. ეხა აღარ შვები ესე. აი ეხა მაქვს ხოლმე მაგის მოთხოვნილება და სურვილი, ეგ მგონი მოდიოდა იქამდე, რომ დამოკიდებული ვარ ადრენალინზე, მძაფრ შეგრძნებებზე. და როცა ეგ მაკლდა ხოლმე, მაგის თუნდაც საერთოდ არაფერი მოქმედება არ შემესრულებინა და არ გარეთ არ გავსულიყავი და რამე არ დამეშავებინა, რაც აი ადრენალინს მომიტანდა. წარმოვიდგენდი. ხო რა, წარმოვიდგენდი, ვიხსენებდი რაღაც ისეთ ფაქტს, რომელიც ჩემში რაღაც მძაფრ ემოციას აღძრავდა და მერე მოვიხმარდი იმ ადრენალინს რა. ხო და ეხლაც მიჩნდება ხოლმე ეგეთი სურვილები. მაგრამ უკვე ვიცი საიდან რატო მიჩნდება ეგ სურვილი თუ საიდან მოდის, რომ ეხლა მაქვს ადრენალინი, აი კონკრეტულად ადრენალინის მოთხოვნილება, რომ აი ეს რაღაც მშვიდი გარემო ჩემზე ცუდად მუშაობს, იმიტომ რომ ხო მე ადრენალინი მჭირდება იმის, რომ თავი ცოცხლად ვიგრძნო და მაგის გამო ადრე რაღაც ვდგებოდი და ვაშავებდი კი არა, ხო აი პირდაპირ აი დალაგებულ ცხოვრებას ვრევდი იმის გამო, რომ განმეცადა რაღაცეები რა, მოკლედ ხო და ეხლაც ზუსტად იგივე ინტენსივობით მაწუხებს ხოლმე ეგ რაღაც შემოტევები, მაგრამ ხო რა, ეხლა მაგას უკვე რაღაც სხვანაირად ვაკვირდები. სულ ბოლოს აი რაღაც თქვენ რომ რაღაც თითო-თითო რაღაცა ფრაზით ან ძალიან რაღაც რამდენიმე წამიანი შეჯამებით შენი სათქმელი საკუთარი თავის ან სამყაროს მიმართ რა იქნებოდა და აი რას ეტყოდი? ჩავთვალე რომ აი ჩვენ კი ვერ გვეუბნები, აი საკუთარ თავს ეუბნები. აი რას ეტყოდი? ხო, თან ალბათ ამ ჩვენ დიალოგთანაც კავშირში უნდა იყოს რაღაცნაირად შემაჯამებელი. ანუ მოკლედ იმის თქმა შეიძლება ალბათ, რომ მაინც რა ჩვენ მაგით ვზომავთ ყველაფერს, ხო, რომ რაღაც თავს როდის ვგრძნობ კარგად და როდის ვგრძნობ ცუდად, ანუ ხო რა. თუ კარგად ხარ იდეაში დახმარებასაც არ ითხოვ, ხო და ხო რა სხვა რაღაცაზე ხარ კონცენტრირებული. ხო და ხშირად რა, ანუ აი დავუშვათ ჩემ სამეგობროში ხა ძალიან უბრალოდ არ მიყვარს ხოლმე რაღაც სხვების მაგალითებზე ლაპარაკი და ასე შემდეგ რა, მაგრამ აი დავუშვათ იგივე გზა, რაც რაღაც აი მოდი აქ ჩავიხედოთ რა ხდება რა. ეგ რაღაც სხვა ადამიანებთან ერთად სხვა ადამიანებიც იყვნენ მაშინ ჩემ გვერდით, ვისაც უნდოდა იგივე მცდელობა და მოკლედ მახსოვს რომ მეც მქონდა ეგ განცდა და იმათაც რომ იმის გამო რომ შეჩვეული ხარ რაღაც შენ ყოველდღიურ რუტინას თუ რაღაც ხო, რომ აი წინასწარ როცა რაღაც მიდიხარ რომ რაღაც დავუშვათ მოაგვარო ეგ პრობლემები რა, აი ძალიან მკაფიოდ მახსოვს ჩემი შეგრძნებაც და რო გავაზიარე მერე დანარჩენებიც მაგას ამბობდნენ რომ შეგრძნება ქონდათ რომ აი ამ ყველაფრის გარეშე ცუდად იქნებოდნენ რა და რატო უნდა იჩალიჩონ რომ ცუდად იყო აი რაღაც ხო რა, ხო ხვდები, აი რატო უნდა დახარჯოს ეხლა სამი თვე თუ რა ვიცი რამდენი ხანიც არის, რომ ბოლოს ამ ყველაფრის გარეშე იყოს, ხო ამ ყველაფრის გარეშე ხო ძალიან ცუდად იქნება რა, ანუ მიზანი ხო საბოლოო ჯამში რაღაც კარგად ყოფნა არის რა, ხო და აი ისიც ძალიან იქვეა, რომ აი იმ ყველაფრის გარეშე როგორ შეიძლება რომ კარგად იყო რა და სინამდვილეში კარგად ყოფნა რომ ეგ არის რა რაღაც აი როცა ამ პრობლემებთან შეხვედრილი ხარ და გავლილი გაქვს თუ სახელდარქმეული თუ ხელჩამორთმეული თუ რაღაც რა გადაჭრილი. გადაჭრილი ხო რა ანუ ხო რაღაც გამოჯანმრთელება რაღაც შეკავებაში თუ ანუ გამოჯანმრთელება კი არა ხო რაღაც მოკლედ ამ გზის გავლა ის არ არის რომ ეგრე აღარ მოიქცე რასაც მიყავხარ რაღაც ცუდ შედეგებამდე რა და ხო მარტო ეგ არ არის. ხო მარტო ანუ მაგ დროს კარგად როგორ იყო რაღაცა მთავარი ამოცანა ეგ არის და ეგ აი ძალიან მიღწევადია რა მგონი ხო უბრალოდ რაღაც მაგ სწორი რაღაც სწორი კომუნიკაციების შემთხვევაში. მაგიტომ გჭირდება ვიღაც, ვინც ამებს გასწავლის თავიდან რა. ხო, უეჭველი ვიღაც. და შენ რას ეტყოდი მაინც ისეთი პროფესიის წარმომადგენელი ხარ, რომ შენ სიტყვას განსაკუთრებული წონა აქვს, ადამიანები რომლებიც ეხლა ამას ნახავენ, შეიძლება დახმარების მთხოვნა უჭირდეთ ან გადაწყვეტილებას ვერ იღებდნენ და აი შენი მიმართვა რო იყოს ადამიანებისთვის, ვისაც უჭირთ, რომ რა გააკეთონ და აი რას ეტყოდი. ყველაზე მარტივი არის, რომ გადადგან ნაბიჯი და დახმარება ითხოვნო. ხო, ეგ თუ ძალიან რთულია. აი ეგ ყველაზე რთულია სინამდვილეში. ნუ ყველაზე რთული არ არის ეგ. არა? არ არის რთული. პრინციპში როგორ არის რთულია თუ არ არის რთული, სანამ არ გადადგავ მაგას ვერასდროს ვერ მიხვდები. ნუ სცადონ და ითხოვონ დახმარება. ოკეი. მაგრამ საინტერესო რა არის, იცი, კაი, ერთი წამი არ და ერთი წამი არ და იყოს ხო არის ეგეთი. დარწმუნებული ვარ რომ არის ეგეთი. მოდი სხვა მესიჯს გავაჟღერებ რა. თუ კი ადამიანი თვითონ ვერ ხვდება რომ რაღაც პრობლემა არის. გარშემო მაინც არსებობდეს დამხმარე ადამიანები, ვინც შესთავაზებენ ამ დახმარებას რა, იმიტომ რომ მე შეიძლება მთელი ცხოვრება ვიყო ტანჯვაში და ვერ გადავდგე აი დამეხმარეთ, მაგრამ ჩემს გარშემო იყვნენ ადამიანები, ვინც მეტყვიან, რომ ხო არ გჭირდება დახმარება. არა, ნახე, ხო არ გჭირდება დახმარება. აქ ვარ და აი ეგ იყოს ის იმპულსი, რომელმაც რაღაცა მოტივაციის წყარო, რომელმაც თქვას, რომ აი ბიჭო, მაგრად დავიღალე და ხო მჭირდება დახმარება რა. ამიტომ აი ისევ მივდივართ საზოგადოების ცნობიერების გაძლიერებამდე რა, რომ რაც უფრო მეტად ვართ აღჭურვილები სხვების დახმარების იმაში, ხო, უნარებში, მით უფრო შეგვიძლია რომ დავეხმაროთ ადამიანებს და მით უფრო და რაც ამ სტერეოტიპებიც ის იქნება, რომ ანუ მე თუ ვითხოვ დახმარებას თუნდაც ფსიქიკური ჯანმრთელობის მიმართულებით, ეს არ ტეხავს რა. აქ დავამთავრებდით ამ გადაცემას, მაგრამ ბახუტა იწევს, რომ გისმენ, ანუ ხუმრობ. არა, იმის თქმა მინდა, რომ ხანდახან ეგ დახმარების თხოვნის სურვილიც გულწრფელი არ არის ხოლმე რა. აი ეგეთი კეისიც ხო არის. მანიპულატიურიც არის. ხო, მაგრამ რას ვამბობ, მან არის იყოს ხო? აი მაგას გეკითხებოდი. იყოს ის რომ მე გარეგანი მოტივაციით ეხლა ვცდილობ რომ დახმარება ვითხოვ. ხო, იმიტომ რომ დედა დავაწყნარო, ცოლი, ძმაკაცი რაღაცა ხო. შედეგად გაცნობიერების შედეგად სადღაც ამ ხელებს უკაპიტულირდები და ვამბობ, სადღაც რაღაც შედეგი ექნება. იცი რა არის, ეხლა მე ნამდვილად მჭირდება დახმარება. ამიტომ იყოს თუნდაც ეგ რა, რომ ვიღაცის გამო, რაღაცის გამო გასაგები არის. ვგულისხმობ რეაბილიტაციის ფორმას, არა ინდივიდუალურ თერაპიას, ხო, იქ ძალიან არ შეიძლება. მადლობა მეგობრებო. არაფრის. უღრმესი მადლობა. სტუმრობის მადლობა, გულწრფელობისთვის მადლობა. მაყურებელს მადლობა რომ გვიყურებ და იმედს ვიტოვებთ, რომ იმედს ვიტოვებ, როგორც თავში ვთქვი ამ სერიის, რომ ჩვენი ეს შეხვედრა, ეს ვიდეო, ეს გადაცემა, პოდკასტების ეს სერია, ოდესღაც ვიღაცას დაეხმარება ამ გადაწყვეტილების მიღებაში და ჩვენ, რავი, პირველად გამოსავალში ველოდებით ყველას, თუ არა და ნებისმიერ სხვა სპეციალისტთან, სადაც კი შესაძლებელია ამ ადამიანის დახმარება და ზუსტად ეს არის ჩვენი ამოცანაც. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. შევხვდებით მომავალ კვირას..